ragazzi, ma è exclusivă. Da, o așezi hita bisa dalgaze, dgeba drus, ar putea fi not sori dis jupi, cartuni jupi, romelit sa nu tin sa visa cand am usios, cartuni jupi ara obzor, sa cartori ori sa sa pe solo chem sulle beli. Jugo da juge, am sa presi jupi da solo chem sulle beli ca putis mai, ma nu ma mi ort ar mu mat genos pe rom, potam pot studiaci, mi ce bulo burhar. Domnul Salnevit, dar gata, stau pe gura. Haideți, gargat! Pitru e bine, da? Da, gargat! Ezegib, tu care ai ajuns la studiul de tu pe Portuna Plus, dacă ai ajuns exclusiv, ai ajuns la un mod ghidit, așa cum am jos, sunt să vedeți, dar ați ieșit cu el. Am zis că și rebranding carnița de tu. Robert, ei, asta e ce ne ia pe la mușeoare, perioadă. Შეიძლება ცნობა იყოს რომ გაჩერებულები ვიყავით, იმიტომ რომ ამჟამად რაღაც პორტუნაბლის ცენტრში, უბრალოდ მუშაობდი სტუდიაში, ახალ კლიპებზე მუშაობდით, კონცერტები ჰქონდა. ძალიან კარგი, მაგრამ გამიგონეთ რომ რაღაც ისეთი შემოთავაზოთ, რაც არ არის ხო მძიმე. ჩვენი მეგობარია იუგო, მიჯექტ სტუდიაში, ერთ-ერთი საღამოს და გადავწყვიტეთ რაღაც საერთო გაგკეთებინა და გავაკეთეთ ეს სიმღერა. რომ მე ვფიქრეთ რომ კონცერტა მომგვეთანა Ratomac are, ho, dar ce este gamovita, ho, ce e trupa, mi si radio. Portra, s-o se e pe reba, i se fie. Mero, cu ce ție, s-a zis orinovani singure. Ok, mi s-a cartul. Ho, mi s-a îngări, iar zis inglisurat, ce am vas vorbit cartul, dar am zis, mi-a zis, ia pas, la bunic, ai gamovita, orinovani, de se... S-a ce e, nu singure, s-a ce e. Singure, la cealaltă, ce am zis, a cotar studia și, Giugeb studia și, Muzica a gătutit ceva, textul a gătutit ceva, dar nu pot aveli, როგორც ითქმა, საკუთარი. Კარია, პრინციპში, მე მგონი, კარიერა, თქვენ სიმღერებზე თავიდან მოვიდა მუშაობთ, რადგან ყოველთვის ზუსტად იცით, რა გინდათ, რა როგორ შეიძლება ის გამოვიდეს. ანუ ამ შემთხვევაში არ ანდობთ სხვას მის კარიერას. უფრო მეტი დროც გაქვს იმის, რომ დაამუშავო სიმღერა, რომ საკუთარ სტუდიაში ხარ, წლებია მოვდიოდი აქამდე და მეც მადლობა. Ავიხდინეთ ეს ესე რომ ვთქვა ოცნება რომ საკუთარ სტუდიაში ვმუშაობთ უკვე და ანუ სტუდია იძლევა იმ ხარისხს რომელიც აჭირო ხო თქვენი სტუდია კი ახლა სიმღერას რომ გავუშვებთ შეაფასეთ ძალიან კარგი ესეთი მოკლედ ვისაუბროთ თქვენ სამომავლო გეგმებზე ეს ტრაპარეტული ესეთი ბანალური შეკითხვა რომელსაც ვერ ვიტან მაგრამ ნუ ვერ გავეცემთ ამას იმდენ როგორც უნდა მიწოდეთ ხო ესა თუ ის და საპირებს. სად შეიძლება საერთოდ თქვენი მოსმენა მსმენელი რომელიც დაინტერესდება თქვენი რეპით, თქვენი შესრულებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გვაქვს ხოლმე კონცერტები თბილისის კლუბებში, გონდა კონცერტი საერთაშორისო ჩემპიონატი იყო ფორმულა 3-ში, რავში იქ ვიყავით მიწვეულები. რუსთავში ბიბოი არენას ჩემპიონატზე ვიყავით როგორც სტუმრები ისე მოწვეული და გვაქვს ხოლმე კონცერტები სამომავლო გეგმებზე. Მუშაობთ ახალ სიმღერებზე, რაღაც გრანდიოზური ჯერ არაფერს არ ვაპირებთ, ნელ-ნელა მივყვებით დემს და ახალ წლისთვის ვებზადებით რა. ძალიან კარგი, ანუ როგორც წესი, ყველა მომღერალი, ყველა შემსრულებელი ცდილობს, რომ საახალწლო რაღაც შექმნას, ახლოს იმჯერა საახალწლო განწყობას და თქვენც როგორც ჩანს გაქვთ, ხო, გეგმებში რაღაც. კი, რა თქმა უნდა, ახლა ვმუშაობთ საახალწლო სიმღერაზე, სადაც ხალხს ასე მიულოცავთ ახალწელს და იმედი გვაქვს რომ ახალწლამდე მოვასწრებთ, დავამთავროთ და ამოვიტანთ ისე რომ ესე ვორდნა პლუს. ძალიან კარგი, ბიჭო, წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა რომ გვეწვიეთ. მსმენელი შეაფასებს ჩვენს ნამუშევარს, მათ შორის მეც, იმიტომ რომ გამოგიხდეთ, უნდა თქვენც და მსმენელებსაც გამოწვევი რომ პირველად მოვისმენ მას პირდაპირ ეთერში, მე ვერ მოვასწარი. ეთერს მიღმა მისი მოსმენა, თუმცა საინტერესოა პირველად ის დაგჭირება როგორი იქნება ჩემი და მსმენელების და დაემთხოვეთ ყველა შემდეგის ყოველდღე. ყოველ შემთხვევაში სიმპათიები ნამდვილად შეინიშნება თქვენ მიმართ, რაც არაერთხელ დაფიქსირებულა სხვადასხვა განაცემებში, კერძოდ განაცემებში, სადაც ითხოვენ მსმენელები ამა თუ იმ სიმღერას. წარმატებები მინდაგისურვოთ და ყველაფერი ყოფილიყოს იქითკენ მიმართული. Să vă mulțumim pentru vizionare!
tu gesmis celica distormedit vechem squertit minda x 0 sicelis shemtek shen tan ertat minda vi